საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2825 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა დასაკურელი დღესაც გაზრდილია, რა თქმა უნდა, თქვენთვის და შეადგენს 282,266 ლარს და გარდა ამისა ასე ვიმატულობთ მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 70,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კიდევ მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღეს ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, რას გვიმზადებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2825-ად. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 8. ესე დავიწყოთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში, ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მაშ ასე მეორე ბურთი არის 9. ესე საინტერესო დაიწყო დღევანდელი კომბინაცია. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მხოლოდ ორი ციფრის დამთხოვის შემთხვევაში თქვენ მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 16. 8, 9, 16. ნახოთ რა იქნება შემდეგი, გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი და დღევანდელი გათამაშების მეოთხე ციფრი არის 4-იანი. 8, 9, 16, 4. მეხუთე ბურთის ჯერია და მაშ ასე მეხუთე ბურთიც გამოჩნდა და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 22. ესე დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კიდევ მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 8, შემდეგ 9, 16, 4 და 22. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2825 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გავუღიმა დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ 5:35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ 1 ლარია და თქვენ ამ 1 ლარით შეგიძლიათ მოიგოთ აი ეს სოლიდური თანხა, ასე რომ ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.gg, ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 818-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 373 ლარი. ვულოცავთ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5:35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.